ქრისტიანს დგა სახელითა მამისათა დadzისათა და წმინისა სულისათა ჩვენთან არის ღმერთი მოგილოცავთ დღევანდელ დღეს მოგეხსენებათ არის კვირიაკე მენელსაცხებელთა დედათა ესე ეწოდება ამ დღეს ანუ ხსენება არის იმ დედებისა იმ ქალებისა რომლებიც მიდიან მაცხოვრის ჯვარცმისა და სიკვდილის და საფლავში დადების შემდგომ მესამე დღეს განთიადისას, ანუ პარასკევს თუ დამარხეს მაცხოვარი და დაკრძალეს, განთიადისას ერთ შაბათი იყო ძველი აღრიცხვა დღეების, დღევანდელი კვირა იყო ძველად ერთ შაბათი. აქედან შენარჩუნდა ორ შაბათი, სამ შაბათი და სხვა, მაგრამ ერთ შაბათი იყო აღრიცხვა, აქედან იწყებოდა აღრიცხვა დღეების, შაბათი იყო ბოლო დღე, მოგეხსენებათ, მეშვიდე დღე, შაბათი ებრაული სიტყვა ნიშნავს შაბათ დასვენებას, ხოლო რადგანაც კვირიაკე, ანუ კირიოს უფლის დღე, როცა ვამბობ ჩვენ კვირიაკეს, ყოველთვის უფლის დღე იგულისხმება, ანუ აღდგომის დღე, ყოველთვის არის ერთ შაბათი, ანუ შემდგომში კვირადღეც შეიცვალა ეს. აი ერთ შაბათს განთიადისას მიდიან დედები საფლავზე, რათა კვლავ დაიტირონ თავიანთი საყვარელი ადამიანი, მათ შორის იმყოფება ღვთისმშობელი, რომელიც სახარებაში პირდაპირ ესე არ არის მოხსენებული როგორც ღვთისმშობელი, არამედ არის მოხსენებული როგორც სხვა იგი მარიამი, ან სხვაგვარათაც არის მარიამი იაკობისი. ესეც არის მოხსენებული ღვთისმშობელს გულისხმობს ამ შემთხვევაში. გარდა ღვთისმშობელისა მენელსაცხებლე დედათა შორის იმყოფება მარია მაგდალინელი, უფრო სწორად მისი მაგდანელი, უფრო სწორი ფორმა ვიდრე მაგდალენელი. ეს სხვა საკითხია ფილოლოგიური, ამას არ შევეხებით. ასევე მარიამ კლეოპასი და სხვები. ესე იგი, აი ეს ქალები, ეს დედები მიდიან საფლავზე ერთ შაბათ დღეს, განთიადისას, რათა კვლავ დაიტირონ თავისი მოძღვარი, თავისი მასწავლებელი, თავისი შვილი, თუ ღვთისმშობელზეა საუბარი და აი სწორედ მათ ეცხადება მაცხოვარი აღმდგარი პირველ ყოვლისა. ყოველ შემთხვევაში მარიამ მაგდალინელს ესაუბრება მაცხოვარი პირველ ყოვლისა, ვიდრე მოწაფეებს გამოეცხადებოდა. ესე იგი, ამ თხრობაში თითქოს არაფერი არ არის ახლა განსაკუთრებული, მივიდნენ დასატირად და რა მოხდა. მივიდნენ თითქოს. მაგრამ თუ კი გადავხედავ ჩვენ სახარებისეულ თხრობას, ეს ქალები გმირი ქალები გამოდიან. და დღევანდელ დღეს, ადრეც აღმინიშნავს წინა წლებში, დღევანდელ დღეს შეიძლება პირდაპირ ეწოდებოდეს ქალთა დღე. 8 მარტი და 3 მარტი კი არა. მენელსაცხებლე დედათა კვირა ყოველთვის ქალთა დღეთ იწოდებოდა და ქალთა დღეთ უნდა იწოდებოდეს. იმიტომ რომ ქალების ვაჟკაცობაზეა საუბარი დღევანდელ დღეს. განსაკუთრებულად მენელსაცხებლე დედათა ხსენებაა და საიდან წარმოჩნდება მათი ვაჟკაცობა, მათი სიმტკიცე, დედობრივი სიყვარული სად წარმოჩნდება? მათ მაცხოვარი მოციქულებისაგან განსხვავებით საერთოდ ადამიანური სიყვარულით უყვართ. რაღაცის გამო კი არ უყვართ, არამედ მხოლოდ და მხოლოდ რადგანაც არსებობს იგი, აი ამის გამო უყვართ. როგორც დედას, ყველა დედა, გამონაკლისები შეიძლება არსებობენ, მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს მისი შვილი, შეიძლება მამამ ლოგიკური აზროვნებიდან გამომდინარე სახლიდან გააგდოს თუ დაუშვათ არ მოსწონს თავისი შვილის ყოფაქცევა, მაგრამ დედა როგორიც არ უნდა იყოს მისი შვილი, ყოველთვის მისი შვილია. გულიდან გამომდინარე ურთიერთობაა და მაგიტო. აი სწორედ მაცხოვარს ეს დედები ისე კი არ აღვიქვამენ როგორც მესიას პირდაპირ ამ გაგებით და მხსნელს და ასე შემდეგ. არამედ ჩვეულებრივად ადამიანური გზნობიდან გამომდინარე მიდიან ისინი. და საიდან ჩანს ეს? თუ დაუკვირდებით სახარებისეულ ისტორიას, შენიშნავთ, რომ მაცხოვარი აღდგომაზე და თავის სიკვდილზე და ჯვარცმაზე ესაუბრება მოციქულებს მხოლოდ და გარშემო მყოფ ადამიანებს.
მენელსაცხებლე დედები თითქოს არ ჩანან სახარებაში. ღვთისმშობელთან დაკავშირებით სულ 3 ეპიზოდია ძირითადად ასახული. კანას გალილეაში ღვინო წყალი როცა ღვინოთ აკურთხა და გადააქცია. შემდგომ ვინ არის დაი და ძმაი და დედაი ჩემი როცა მაცხოვარი ამბობს და შემდგომ ჯვართან მაცხოვრის ჯვართან იოანე ღვთისმეტყველთან ერთად. აი ეს 3 ძირითადი ეპიზოდია ღვთისმშობელთან დაკავშირებული. მირქმა და კიდე სხვა რამოდენიმე. გარდა ამისა, მენელსაცხებლე დედები მხოლოდ და მხოლოდ ჩდებიან როდესაც მახარებელი ამბობს, რომ ისინი თავიანთი საქმიანობით ემსახურებოდნენ მაცხოვარს. აი ეს არის ცნობილი ამ ქალების შესახებ. მაგდალინელთან დაკავშირებით ცნობილია მხოლოდ ეს, რომ 7 ეშმაკნი გამოვიდა მისგან. დანარჩენი არაფერი არ არის ცნობილი. მაგრამ მკითხველი გრძნობს, რომ სადღაც იქვე იმყოფებიან ეს ქალები. ობიექტი მაცხოვრის მიმართვისა, ესე იგი, ეს ადრესატი ის ქალები არ არიან, მოციქულები არიან. და თუ კი ადამიანები მაცხოვრის გარშემო იმყოფებიან, რაღაცის გამო იმყოფებიან ეს ადამიანები. დაუშვათ, თუ ვინმე ავადმყოფია, განკურნება უნდა, თუ მშიერია, დაპურება უნდა, თუ დაუშვათ, დაპურებულიც არის და ჯამრთელიც არის, მაშინ სასწაულის ხილვა უნდა და ბოლო ყველა ებრაელს უნდა რომ გაათავისუფლოს ეს ერი, რომელი ჯარისკაცებისაგან. აი ეს უნდათ მაცხოვრისაგან და იმიტომაც არის გარშემო უამრავი ხალხი. მაგრამ მოციქულებს ეს არ უნდათ და ჩამოთვალეთ, არც პური უნდა და არც გასართობი. მაგრამ ზოგ მათგანს უნდა თანამდებობა. აი მაგალითად იოანე და იაკობ ზებედეს ძენი 12-თაგანი ესენი ამბობენ, რომ როდესაც შენ სასუფეველში მოხვალ, ჩვენ ერთი მარჯვნივ, მეორე მარცხნივ ვიქნებით. ანუ პრემიერები ვიქნებით, შეიძლება ითქვას, მინისტრები ვიქნებით შენ სამეფოში. შენ მეფე იყავი და ჩვენ მინისტრები ვიქნებით. აი ესე ესმით მათ. ამათაც რაღაცა უნდათ. პეტრესთან დაკავშირებით, პეტრეს თითქოს არაფერი არ უნდა მაცხოვრისაგან და როდესაც მაცხოვარი ეუბნება მოციქულებს, რომ იქნება მისი ჯვარცმა და ტანჯვა ებრაელთა მიერ. ეს პეტრე ეუბნება, რომ სიკვდილამდე მზად ვარ შენთან ერთად ვიყო. და გამოდის როგორ, სიკვდილამდე კი არა, 3-ჯერ უარყოფს იგი. იუდამ საერთოდ გაყიდა მაცხოვარი. ესე იგი, აი წარმოიდგინეთ, ვისაც ელაპარაკება ჯვარცმაზე, თავის სიკვდილზე, ტანჯვაზე და ძლევამოსილ აღდგომაზე, ესენი არ მიდიან მაცხოვართან პირველ ყოვლისა. როდესაც იციან, რომ მესამე დღეს უნდა აღდგეს, არ მიდიან ესენი. შეიძლება იუდეველთა შიშის გამო, შეიძლება. მაგრამ თუ კი მათ მასწავლებელს ამათი იმედი აქვს, ამათ ელაპარაკება, რატო არ მიდიან ისინი? შეშინებულები არიან. იციან და არ მიდიან. ქალებს არ ელაპარაკება, მენელსაცხებლე დედებს არ ელაპარაკება არც ჯვარცმაზე, არც სიკვდილზე, არც მის აღდგომაზე, არ ელაპარაკება. შეიძლება ვთქვათ, სახარებიდან გამომდინარე, რომ მათ არც იციან, რომ უნდა აღდგეს იგი. თითქოს იქ არიან, მაგრამ მათ არ მიემართება ეს სიტყვები. ეს ქალები იმიტომ კი არ მიდიან სასაფლაოზე მაცხოვართან, საფლავზე, რომ აღდგომა იხილონ მისი. არამედ იმიტომ, როგორც მოგახსენეთ, ადამიანური გრძნობა ამოძრავებთ ამ ადამიანებს. დედობრივი ქალური გრძნობა ამოძრავებთ მათ, რომ მიხედონ თავიანთ სიყვარულის ობიექტს, მხოლოდ და მხოლოდ არ უშინდებიან არც იუდეველებს და არც მათ დევნას. და სწორედ როდესაც მივიდა მარიამ მაგდანელი სხვა მარიამთან ერთად, ესე იგი ღვთისმშობელთან ერთად, წმინდა იოანე ოქროპირის უშესანიშნავესი განმარტება ამასთან დაკავშირებით. ანგელოზი მიმართავს და ეუბნება, გიხაროდენ. ოქროპირი ამბობს, რომ აი ის გიხაროდენი, რომელიც ხარების ჟამს ეუწყა ღვთისმშობელს,
გიხაროდნენ მიმარლებულო უფალი შენთანა გახსოვთ ეს სიტყვები როცა ხარებას აუწყებს გაბრიელი ამ შემთხვევაში აღდგომისას კვლავ ანგელოზი ეცხადება ღვთისდედას და ეუბნება გიხაროდნენ იმიტომ რომ აღსრულდა ის გიხაროდენი რომელიც თავდაპირველად მაცხოვრის ჩასახვისთანავე გეთქვა შენ და აღსრულდა იმ ჟამს, როდესაც აღდგა იგი. კვლავ მიიბარე შენი შვილი აღდგომილი. აი ეს სიტყვებია ჩადებული ამ გიხაროდენში. ზოგადად სიტყვა გიხაროდენ და სიხარული განუყოფელია ყველა ქრისტიანის ცხოვრებისაგან. უნდა იყოს განუყოფელი მდგომარეობა ჩვენი ცხოვრებისა. თუ კი ადამიანს ყოველდღიურად მნიშვნელობა არ აქვს, როგორი ცხოვრები ცხოვრობს იგი. მნიშვნელობა არ აქვს, გაჭირვებულია თუ ძალიან გაჭირვებულია თუ სხვა. მნიშვნელობა არ აქვს. თუ კი ადამიანს, ქრისტიანს სიხარული არ გააჩნია გულში, უნდა ეძებოს მიზეზი იმისა, არის კი ქრისტიანი თუ არა. იმიტომ რომ ყველაფერი გარშემო თუ კი გონიერი გული აქვს ადამიანს, ყველაფერი საიდუმლოებით არის მოცული. თავად ადამიანის ანატომია საიდუმლოება. ეს უნდა გიხაროდეს, რომ ხარ ესეთი. ან გარშემო რო არის ადამიანები, შენს გარშემო, ცოცხლები რო ხართ ადამიანები და ომი რო არ არის ჩვენს თავს. სხვა ქვეყნებში ხედავთ რა ხდება. ჯერჯერობით ღმერთის წყალობით ცოცხლობთ. გარშემო რო ხეიფოთლება, უნდა გიხაროდეს ადამიანს. და სხვადასხვა უამრავი გიხაროდენია. ოღონ თუ არა ხარ მიმღები, დამნახველი თუ არა ხარ, უნდა თქვა რაღაცა დაგაფიქროს ადამიანს, რომ იქნება რაღაცა არასწორი გონება და სული მაქვს მე. ფსიქოლოგიური ავადმყოფობაა, როცა სიხარული არ აქვს ადამიანს გულში. ეგზალტირებული სიხარული არა. პროტესტანტებს რო აქვთ ცეკვა თამაში, ლოცვის დროს, ესეთი სიხარული არ იგულისხმება. შინაგანი, ჩუმი სიხარული ყველაფრით, რაც კი გაგაჩნია და რაც არ გაგაჩნია კიდევ. აი ეს არის კატეგორია სიხარულისა და სწორედ სიყვარული კი არ არის ყველაზე ეს ვთქვათ მნიშვნელოვანი აღდგომის ჟამს. სიყვარულით კი არ მიმართავს ანგელოზი, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი დაუშვათ, არამედ გიხაროდნენ. აი ეს არის კატეგორია, რომელიც თან დაყოლილი უნდა იყოს ყველა ქრისტიანისა. და შემდგომ ესეთ რამეს ეუბნება მაგდალინელ მარიამს. მარიამ მიმართავს უკვე მაცხოვარი აღმდგარი. და მარიამს გონია რომ მემტილე იგი არს. მემტილი არის ძველი ქართული სიტყვა ნიშნავს მებაღეს. მებაღე ეგონა. რატო ეგონა მებაღე? იმიტომ რომ მაცხოვრის საფლავი იყო ბაღში, ლამაზ ბაღში. იქ იყო მისი საფლავი გამოკვეთილი კლდისაგან. და ეს სწორედ რადგანაც ბაღში იმყოფება მარიამ მაგდალინელი, გონია რომ მემტილე იგი არს და ეუბნება, თუ კი შენ აღიღე უფალი ჩემი, მითხარი სადა დასდევ იგი, რათა მე წარმოვიღო იგი. ნახეთ, აღმდგარზე კი არ აქვს საუბარი, რომ შენ დაუშვათ მიჩვენე სად აღდგა და ასე შემდეგ. ის მიცვალებული მჭირდება მე, ჩემი მოძღვარი მჭირდება. სიყვარულით გამშვალული ვარ და წამოვიღო უნდა იგი, ეს მიცვალებული. ჩემი იმედი კი დასრულდა მისი მოღვაწეობით. მაგრამ მე მიყვარს და წამოვიღო იგი. და ოქროპირი ამბობს ესეთ სიტყვებს ძალიან მნიშვნელოვანს, რომ როდესაც მემტილე ეგონა, ნამდვილად ბუნებითი მემტილე გამოეცხადა მას. მემტილე ესე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის მებაღე. მებაღე ბუნებითი გამოეცხადა მას თავად მაცხოვარი და რომელი მემტილე? მემტილე 60 ბაღისა და როგორც ის პირველი ადამი ამ ბაღში ცოდვი დაეცა დედაკაცის მეშვეობით, აქ დედაკაცის მეშვეობით მეორე ადამმა თავის საფლავის გარშემო მყოფ ბაღში პარალელია გავლებული 60-ელ ბაღსა და მის საფლავს შორის მყოფ ბაღს შორის. აი ეს ორი ბაღი მემტილეობაში განხილული. ესე იგი, პირველმა ადამმა თუ კი ის მტილი დაკარგა,
მეორე ადამმა თავისი საფლავით აღადგინა მებაღეობა ჭეშმარიტი 60-ეული მოვლისა და კიდევ ერთ ეუბნება ძალიან მნიშვნელოვანს. ნუ შემომეხები მე მარიამს ეუბნება მაგდალინელს. რატო ეუბნება ამას? რატო არ უნდა შეეხოს მას? სხვაგვარად რო ვთარგმნოთ, უამრავი განმარტება ამ სიტყვებთან დაკავშირებით წმინდა მამებისა, მათ შორის წმინდა იოანე ოქროპირის, წმინდა კირილი ალექსანდრიელის, თეოდორიტე კვირელისა და კიდე სხვა, მაგრამ ძალიან ლაკონურად მინდა გითხრათ ზოგადი აზრი. ნუ შემომეხები ამ შემთხვევაში ნიშნავს ნუ შემომეკადრები მე. ანუ ნუ შემომეკადრები რა გაგებით? იმ გაგებით რომ შენ გგონია რომ მე ვარ კვლავ მიცვალებული. შენ ხო არ იცი რომ მე უნდა აღვდგე მკვდრეთით და შენ ისე შემეხები როგორც თითქოს მაშინ მეხებოდი როცა მე დაწყლულებული მშიერი და მოკვდავი სხეული მქონდა შემოსილი. იგივე სხეული კი მაქვს მე მატერიალური, მაგრამ ის სხეული აღარ არის იგი, გასულიერებული სხეულია და ამის გამო ძველი შეხებით აღარ უნდა შემეხო, აღარ უნდა შემომკადრო მე, კარგი გაგებით შემოკადრება. ამ კატეგორიით აღარ უნდა იაზროვნო შენ და სულ სხვა კატეგორიაა საჭირო. მოციქულებმა შემდგომში შეიტყვეს ამის შესახებ, რომ მაცხვარი აღდგა და მიდიან პეტრე და იოანე და სხვა. მაგრამ პირველი აღდგომის სიხარული გაიზიარეს ქალებმა. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამიტომ მოგილოცავთ ყველა ქალბატონს დღევანდელ დღეს თქვენი დედური ინსტინქტი, თქვენი სიყვარული, თქვენი შვილებისადმი. თუ ცნობილია ესეთი გამონათქვამი, თუ გინდა ერი წახდეს, ქალი უნდა გარყვნა ამ საზოგადოებისაო. კაცი კი არა, ქალი უნდა გარყვნაო. ნათქვამია ესეთი რამ, რაც მუშაობს ეს დიდი მანქანა ამ ყველაფერზე დღეს, რასაც ხედავთ ჩვენ. კარგად მუშაობენ, მაგრამ ქრისტიანობა და ქრისტიანი ადამიანი და ქალი ყოველთვის შენარჩუნებულია იმ სტატუსში, რა სტატუსიც უნდა კონდეს ყოველთვის ქალს. მოგილოცავთ დედობის დღეს, ქალების დღეს და მენელსაცხებლე დედები თავისი ვაჟკაცობით, თავისი სიმტკიცით ყოფილიყოს თითოეულ თქვენგანში. ქრისტე აღსდგა. მომავალ შაბათს არის ნიკოლოზობის დღესასწაული, ჩვენ გვექნება დილით წირვა. შაბათს დილით 9 საათზე. პარასკევს ლოცვა არ გვექნება, იმიტომ რომ მე გიმნაზიაში ვარ და ვერ მოვახერხებთ. დაგლოცოთ ღმერთმა და ჯვარი გეძიროთ.